გადიახ ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც საქართველო, ყველგან იქ სადაც ინტერნეტია. დღეს პარასკევია და ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და საოცარი სტუმრები მყავს. მოგესალმებით, ესე იგი მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები: არჩილ, ცანკაშვილი და აჩიკო ბერიძე. მოგესალმებით. ორი აჩიკო, ესე შეიძლება ხო ითქვას? როგორ ბრძანდებით, აბა მეგობრებო, როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ? ამინდის მიუხედავად ვინარჩუნებთ კარ განწყობას. ხო, ესე იგი საოცარი ამინდები გვაქვს, ასე მგონია, რომ რაღაცა ზამთარია, ხო, ცივა საოცრად, მაგრამ გულს მაინც უხარია და ერთობლივი სიმღერა ჩაიწერა, მე როგორც მივხვდი და დღეს გვესტუმრეთ. აქვე მე მინდა ვისაუბროთ აჩიკო პროექტზე, საკუთის პოპულარულ პროექტზე, მიმღერე, ორი ოდე სიტყვით რომ გითხრა, როგორ მოხვდი ამ პროექტში ანიკე კოასთან ერთად და როგორ იყო აი процеси ყოფნის. მოგეთ მოგესალმებით პირველ რიგში, განწყობა მართლა ამაღლებულია, იმიტომ რომ რაღაც მე და აჯო დიდი ხანი გეგმოდი და გვინდოდა სრული ქონდა. ესობლივი სიმღერა ხო? სიმღერა და როგორც ეგა ჩაიწერა. ანუ დიდი ხნის მეგობრები ხართ ხო, როგორც მივხვდი? კი, დიდი ხნის მეგობრები. ხოდა რა შეეხება პროექტს? ეხა თქვენს მეგობრობაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრეთ, იმიტომ რომ სიმღერაც უნდა დავაპრემიოთ. ეხა ცალსაკე მინდა გაგესაუბროთ იგივე არჩილთან, გვაქვს ბევრი სასაუბრო, იმიტომ რომ წლების წინ ძალიან პოპულარული იყო ისინი, მინდა გავიხსენოთ ეს პერიოდი და ასე შემდეგ. მოკლედ საკმაოდ ისეთი საინტერესო გადაცემა გვექნება. დავიწყოთ, აი ეხლა ხანს დასრულდა ხო პროექტი მიმღერე და ორი ოდე სიტყვით. მოკლედ დამიკავშირდა დათო მაზანაშვილი, ჩვენი მაესტრო. ატონი დათო შემოთავაზა ამ პროექტში მონაწილეობის მიღება, ოღონდ როგორც მოგეხსენებათ, ოჯახები იღებდნენ მონაწილეობას და მე ფაქტურად ანუ ოჯახში ხარ დედა ჩემის და ბაბუა ჩემი ვინც ღერიან, ხასიათ რო ვიცი ხარ დამთავხდებოდნენ და უარი უთხარი პირველ ეტაპზე. შემდეგ ანუ არ მომეშვა იქნებ რაღაცა მოვიფიქოთ იქნებინო, გამახსენდა რომ ამახსენდა ანი. იმიტომ რომ მე და ანი ერთი ბავშვის მეგობრები ვართ, ოჯახები ძალიან ვახლობთ და მე კიდე ნათლი მირონობა გვაქვს, ბებიაჩები მოკლედ მამამისის ნათლია რაღაცა და აი ესე მოკლედ მოხდით მე და ანი ამ პროექტში. და რა გითხარ, აბა ისეთი გარემო იყო მართლა, ამას გულწრფელად ვიძახი. ალბათ იქ მაყურებელს ვერაზოს ვერ მოხვდა. ანუ ფაქტობრივად ქართული სიმღერის საღამოები იმართებოდა და ეს არ იყო შეჯიბრი, ხო? აქ არ იყო გამარჯვებული, აქ ყველა გამარჯვებული იყო. რამდენად აი მართლა ერთმანეთს რო გულშემატკივრობდით და რაღაცა კულისებში თუ რეპეტიციებზე ერთმანეთს რეპეტიციებს უესწრებოდით, რაღაცა ხარვეზებს ერთმანეთს უსწორებდით, აბა რა სიცმეო, ცოტა დააგდე ღიპი, ეხა შეისუნთქე, აბა ისქე, აბა ესე და რაღაცა მართლა ერთ დიდ ოჯახად ვიქეცი და ძალიან დიდი მადლობა მინდა ვისარგებლო ახლა შემთხვევით და გადავუხადო მართლა შემთხვევით შემოქმედებით ჯგუფს იმენს, იმიტომ რომ რაღაცნაირად შემდა ეხაც არ ვთავრდა, არ დამთავრდა ჩემს ეს პროექტი, იმიტომ რომ ეხა ოჯახებში დავიწყეთ, ერთმანეთს ოჯახებში სიარული და იქ უკვე ბავშვები დავყავს და რაღაცნაირად ბავშვობა გმახსენდება, როცა ჩემთან ოჯახში აი დედაჩემი ჩემი მშობლების მეგობრები მოდიოდნენ, მიდიოდა ჟრიამული სიმღერა და ჩვენ პატარები აი ამაზე ვიზრდებოდი მართლა ესეთ გარემოში და მიხარია რომ ეხა და საოცარი დრო იყო ალბათ დამეთახლები, როცა ოჯახებში იყრიმებოდა ხალხი. ეხლა უფრო ძირითადად მაინც რესტორნის თემა არის და აი შუქი გაი შუქი რო ითშებოდა და პრობლემა არანაირი პრობლემას არ წარმოადგენდა. საინტერესოც იყო და იქ დაბრუნდეს კიდეც ნელ-ნელა, იმიტომ რომ მაგას კიდე ცალკე სხვა სითბოდა სიყვარული მოაქვს ოჯახში შეკრებას. და საოცარი ფინალიც ჰქონდა ამ ყველაფერს. და მინდა მოგიოცოთ საოცარი გამოსვლები იყო, შესრულება იმ კონკრეტული სიმღერების, რომელიც იყო თქვენს მიერ წარმოდგენილი. რა შეეხება ალილოს? რა შეეხება ალილოს? ალილოს როგორც ყოველთვის დიდი გეგმები აქვს, გვაქვს რამოდენიმე სიმღერა უკვე შერჩეული, რომლის ჩაწერასაც ვაპირებთ. ეხა თავშევი გამოსვლა. წინასწარ არ დავანოსოთ, ესე იგი, ხო? დავანოსოთ, თუმცა ალილოს დიდი გეგმები აქვს და მიხარია რომ ერთად ანუ მოკლედ ამ უწყვეტ რეჟიმში ვაგრძელებთ ამ შემოქმედებას. და ალბათ ერთი კარგი გრანდიოზული კონცერტის დაიგეგმება. კი, კი, აუცილებლად. სხვა შორის გვინდა ისევ გავიმეოროთ ფილარმონიაში ჩვენი სოლო კონცერტი, იმიტომ რომ 2020 წელს ვიმდა ჩავატარეთ თუ არა, ეგრევე აი მოგვისტრო კორონამ და შემდეგის ვეღარ გავაგრძელებთ. და მე როგორც ვიცი ძალიან ბევრი ადამიანს სურვილი ჰქონდა მოსვლის, მაგრამ ვეღარ მოხერხდა.
არეყოთ ეს ერთი კონცერტი და ძალიან კარგი და საინტერესო იქნება. არჩილ. კი, ყოველთვის საინტერესოა, დაგეთ ახვევი და ესე იგი გადაცემის საწყის ვახსენე ჯგუფი ისინი, რომელიც ძალიან პოპულარული იყო და 90-იანების ბოლოს. კი, ბატონო, და ეს იყო პირველი ჯგუფი, ხო? Five Lines-ის. კი. და გავიხსენოთ ახლა ის პერიოდი. ის პერიოდი სიმართლე გითხრა, ძალიან ბუნდოვნად მახსოვს. კარგი გახსოვს, კარგი. იმ 90-იანების კულტურა იყო ეს თქვენი პროექტი გაკრას ეს ჯახური მაშინაც შუქი არ იყო და შუქი რომ მოვიდა და მე მივდიოდი სტუდიაში მაგრამ ეგრე არ მივდიოდი თუ რაღაც შუქი არის არ მაშინ ვიმუშავე და იყო პოპულარული სიმღერები რომელსაც ისინი ასრულებდნენ და მე როგორც ვიცი რაღაცა აპირებ ხო ერთ-ერთი სიმღერის მარტო გაჟღერებას ასე ვთქვა კი ერთ-ერთი სიმღერის მარტო გაჟღერებას ვაპირებ აი ახლა იქ არჩილი დაასრულებს მუშაობა სტუდიაში და მე მეშევალ და რომელ სტუდიასთან თანამშრომლობ და ეხა სტუდია ახსენე და ანუ სად იწერება ძირითადად სტუდია უნივერსალი და უგრეხელიძესთან უგრეხელიძე ჩვენ ძმა არის მეგობარი რა ვიცი ღმერთი ჯაზუც არის კიდევ მათ ხო ერთად არიან ხო როგორც ყოველთვის ესე იგი ეგრევე ჩაიწერება ისინი რა თქმა უნდა დათოსთან მუშაობთ პრინციპში ბოლო რამდენიმე წელია კი არა სულ ბოლო წლებია პრინციპში და ჩმეც და რაღაც სამეგობროც რა ესე ძალიან ავეწყვეთ მუსიკალურად ერთად ვაზროვნებთ დათოსთან და ძალიან საინტერესოა მასთან მუშაობა. მადლობა მას. მოკლედ საკმაოდ ისე აქტიურად აპირებ, ხო? რომ იყო წარმოდგენილი ხალხის წინაშე. კი, სულ ესე როდის რა, აბა ახალი როდის იქნება, როდის წერა. თქვენთან რამდენჯერაც უკვე. ჩვენთანაც ესე პერიოდულად რაღაც იყო პაუზები ხოლმე, ხო? ორ წელიწადში. მე როგორც ვიცი, თან არც იყავი ხო საქართველოში შე რაღაცა გარკვეული პერიოდები. გარკვეული პერიოდები, კაი, დიდი ხანი არ ვიყავი და წელიწადში ბოლო 1-2 წელი უკვე აქ ვარ და ვმუშაობთ, ბატონო, ვმუშაობთ. აპირებ მუშაობას და იქნება ესე იგი ახალი სიმღერები და გაახარებ შენს მსმენელს და შენს გულშემატკივრებს და რაც თავი ესე იგი რომელ სიმღერაზე ესე იგი ჯგუფი ისინი რო ასრულებდნენ, ანუ აქ ანონსოთ, არ თქვა? მაგას არ გეტყვით, იმიტომ რომ მაინც გავიგე ეგ იყო ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სიმღერა და გადავწყვიტე რომ ისევ გავაჟღერო. კი, ანუ ძალიან პოპულარული სიმღერები ქონდა. არ ვიცი მარტო თუ დუეტის სახით, მაგრამ აი ვფიქრობთ რაღაც მუშაობის პროცესში ვარ, გონებაში ვამუშავებ. და ჯგუფის წევრები დაიფანტნენ, ხო, ფაქტიურად ჩვენ შეხვდებით ესე ვთქვა, ერთ-ერთი რა ვიცი ბედინა ყავს თბილისში მედგრად ყოველთვის ვარანცოზე. კარგით, ახლა თქვენს მეგობრობაზე ვისაუბროთ, რადგან ესეთი მეგობრული დუეტი გამოვიდა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. წლები ანუ გეგმავდით. სიმღერების პოპური. ესე დავარქვით, ესეც არის და ესეც ჟღერს. ძალიან დიდი მადლობა და ვისარგებლებ შემთხვევით ქალბატონ ხათუნა ჯურხაძეს მიულოცავთ აბადების დღეს, რომელიც გუშინ ქონდა, მაგრამ ეგეთი ღირსშესანიშნავი ეპოქალური ქალბატონების დაბადების დღეები რამდენიმე დღე გრძელდება ყოველთვის და გილოცავთ ხათუნა და ძალიან ბევრი კარგი მომენტი სიმღერას და ისტორია ახლავს თან ხათუნას ცხოვრებას და ერთ-ერთი ეს მომენტიც არის, ოდესაც ვიმუშავეთ ძალიან ისეთ ნაყოფიერად, სრულ ფასოვნად და კარგი პოპური ვირეპეტიციათ ხათუნასთან ერთად ესო. თუმცა სანდრო სერფოშვილსაც გვინდას მადლობა გადავალთ, იმიტომ რომ იდეის ავტორი აი ამ ანუ მასე კუთხის იდეა ესე იგი. ხო, ხათუნა არის სანდროს დეიდა. და სანდროს მადლობა ამისთვის. ესე იგი ერთობლივად შედგა ეს პროექტი, თქვენი ერთობლივი მეგობრული დუეტი სიმღერების პოპური, რომელსაც გალაშქრებით. ქართული სიმღერების პოპური. ძალიან კარგი და კიდევ საუბალო გეგმებზე რამე ხომ არ დაგვრჩა რომ აღვნიშნოთ ახლა პირდაპირ ეთერში ექსკლუზივის სახით, ნუ რომელ სიმღერაზეა საუბარი არ გვითხარი, მაგრამ არაუშავს, ალბათ უახლოეს პერიოდში იქნება, ხო? კი, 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 მალე იქნება. აჰა, კარგი. მალე იქნება. გეგმებსაც შეეხება აჩოს აქვს 29 მაისს. სოლო კონცერტი. და სად გამართება? დეფლორში, როგორც ყოველთვის, ჩემი ბოლო კონცერტები ყველა ბოლო 2-3 წლის მანძილზე არის დეფლორში და სადღაც რეკლამა მინდოდა, მაგრამ სამწუხაროდ ადგილები აღარ არის და ვეღარ ვარეკლამებ. ანუ ფიზიკურად, მაგრამ თუ ვინც ძალიან ვისაც ძალიან უნდა მოვიდეს, თუ რაღაცნაირად ხმები დავს. და რომ სადზე იწყება? 9-ზე. 9-ზე იწყება. 9-ზე, 9-ზე. ალილოს კონცერტიც იქნება. და მოკლედ საინტერესო სიახლეები იგეგმება როგორც ცალცალკე ასევე ერთობლივათაც. ხო, ეხლა ვნახავთ ალბათ როგორი პოპულარულობით ისარგებლებს თქვენი ერთობლივი სიმღერა და შემდეგ უკვე მეორე დუეტი შეიძლება დაიგეგმოს, ხო, როგორც მივხვდი. აი, დამოკიდებული ეხლა ძალიან დიდი სიყვარულზე და სითბოზე. სატელევიზიო პრემიერას რა შეეხება? უფრო რაღაც კლიპის სახით იქნება და ანუ კლიპსაც გეგმავთ. კი, რა თქმა უნდა.
ესე კი არ მეუბნებით, ხო, აბა მითხარით, მომიყევით, ვინაპირებს, რომ ვინ გადაიღოს ვიდეო რგოლი, ვიცით უკვე იგივე სცენარი. რამდენიმე დღე იქნება გადაღები, სავარაუდოდ 2-3 და ეს იქნება რაღაც შესონებებით. აჰა, რეჟისორი არის უკვე ვინც გადაიღებს სცენარი დაწერილი ახლა. ჩვენ ყველა ფერი. აა, თქვენი სახსრებით. ჩვენ ნიჭიერებას ხო საზღვარი არა. აჰა, გასაგები. ძალიან კარგი, ივნისში არის დაგეგმილი ეს გადაღებები? ივნისის ბოლოსკენ გადაგეგმება. ესე იგი, მანამდე დავაპრემიერებ სიმღერას, გახიწდება სიმღერა, გახდება მოთხოვნა, შემდეგ უკვე ვიდეო რგოლის დაემატება და რაღა გვინდა სხვა. დიდი მადლობა ჩვენთან მომდანებისთვის და მე თქვენს ერთობლივ სიმღერას წარმატებებს ვუსურებ და იმედი მაქვს ხშირად. მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად უკვე დავიმშვიდობეთ აი ამ კოვიდის ეპოქას და გავაცილეთ და ახლა უკვე ხელოვან ადამიანებს ფიქრობ მიეცემათ ხშირად საშუალება იმისა, რომ საკუთარი საქმე აკეთონ, რაც ყველაზე ძალიან უყვარს და ის რომ შეიქმნას სიმღერები ხარისხიანი, კარგი, რომელიც შემდეგ უკვე ექსკლუზივი სახით დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ბევრი წარმატებები და გავაჟღეროთ სიმღერა და სწორედ აი ამ ახალი ერთობლივი მეგობრული დუეტი დასრულდება დღეს. რადიო დუეტი, ჩვენ კი ურთიერთობა საღამოს 10 საათამდე ვაგრძელებ. ჩვენი სტუმრები იყვნენ არჩილ, ცანკაშვილი და აჩიკო ბერიძე.